2021 წელს პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვების შემდეგ ვარსკვლავები ოსკარის 94 დაჯილდოებაზე წითელ ხალიჩაზე კვლავ იკრიბებიან. დაჯილდოება წინა წლებთან შედარებით 1 საათით ადრე გაიხსნა, რადგან 8 ჯილდო, მათ შორის საუკეთესო ფილმის მონტაჟი, ხმის და პროდუქციის დიზაინი შოუს წინ გადასცეს გამარჯვებულებს. Რაც შეხება ნომინაციებს, Netflix-ის ძაღლის ძალაუფლება ლიდერობს 12 ნომინაციით. Სწორედ მისმა რეჟისორმა ჯეინ კემპიონმა გაიმარჯვა საუკეთესო რეჟისორის ნომინაციაში. 67 წლის რეჟისორმა ოსკარი არატრადიციული ვესტერნისთვის მოიპოვა. ვილ სმიტმა კი პირველი ოსკარი მოიპოვა მეფე რიჩარდში შესრულებული როლისთვის. Სულ ცოტა ხანში ის სცენაზე კრის როკს დაუპირისპირდა, რომელმაც ვილ სმიტის მეუღლის ვარცხნილობაზე იხუმრა. ამის შემდეგ მსახიობი სცენაზე ავიდა და წამყვანს დაარტყა. საუკეთესო მსახიობი ქალის ნომინაციაში ჯესიკა ჩესტეინმა გაიმარჯვა ფილმში ტემი ფეის თვალები. საუკეთესო მსახიობი ქალი მეორეხარისხოვანი როლის შესრულებისთვის არიანა დებოზი გახდა სტივენ სპილბერგის West Side Story-ში მონაწილეობისთვის. საუკეთესო ფილმის ნომინაციაში კოდამ გაიმარჯვა. ფილმის სახელი იშიფრება როგორც სმენადაქვეითებული მშობლების შვილი. საუკეთესო მსახიობი კაცი მეორეხარისხოვანი როლის შესრულებისთვის ტროი კოცური გახდა სწორედ ფილმ კოდაში მონაწილეობისთვის. ამით ის გახდა მეორე სმენადაქვეითებული მსახიობი, რომელმაც აკადემიის ჯილდო მოიპოვა. პირველი ოსკარი ფილმში მის პარტნიორ მარლი მატლინს 1987 წელს გადაეცა. დენის ვილნევის ფილმმა დიუნმა კი 6 ნომინაციაში მოიპოვა გამარჯვება, მათ შორის საუკეთესო ხმის რეჟისურა, საუკეთესო საოპერატორო ნამუშევარი და საუკეთესო ვიზუალური ეფექტი. დისნეის ენკანტო 2022 წლის ოსკარზე საუკეთესო ანიმაციური ფილმის კატეგორიაში გამარჯვებული გახდა. დაჯილდოებაზე ზოგიერთმა მსახიობმა უკრაინას სოლიდარობა გამოუცხადა. The ribbon is about the refugee crisis. ეს ლენტილტოლთა კრიზისის ეხმიანება. იმ მნიშვნელოვან მოვლენებს გამოხატავს, რომელიც უკრაინაში მიმდინარეობს. ეს ჩვენი დროისთვის და ისტორიისთვის გადამწყვეტი მომენტია. ვარსკვლავებმა წუთიერი დუმილით დაჯილდოების სატელევიზიო გადაცემაში პატივი მიაგეს რუსეთ-უკრაინის ომში დაღუპულებსაც.